უფლებადამცველთა გაერთიანებამ საქართველოს პრემიერ-მინისტრის სახელზე კანცელარიაში წერილი შეიტანა. გაერთიანების ხელმძღვანელი ნიკოლოზ მჟავანაძე 10 ორგანიზაციასთან ერთად გიორგი გახარიას ნარიმან ნარიმანოვის ძეგლების დემონტაჟის და სახლ-მუზეუმის გაუქმების მოთხოვნით მიმართავს. მიმართვაში აღნიშნულია, რომ 1920-21 წლებში აზერბაიჯანის მიერ საქართველოს სუვერენიტეტის ხელყოფა და ძირძველი ტერიტორიის ჰერეთის ჩამოცილება მოხდა. აჯანყებას კი სათავეში საქართველოში დაბადებული ნარიმან ნარიმანოვი ედგა, რომლის ძეგლისა და სახლ-მუზეუმის აშენების ნებართვა თბილისის მერიამ და მთავრობამ გასცა. 10-მდე ორგანიზაცია ვითხოვთ ნარიმან ნარიმანოვის ძეგლების დემონტაჟს და მისი სახლ-მუზეუმის დახურვას. ნარიმან ნარიმანოვი გახლავთ აზერბაიჯანის ხელისუფლების ერთ-ერთი უმაღლესი რანგის თანამდებობის პირი 1920 წელს, როდესაც აზერბაიჯანი თავს დაესხა საქართველოს. უამრავი ჯარისკაცი იქნა მოკლული ამ თავდასხმის შედეგად და ეს კონფლიქტი ბოლოს ზავი დასრულდა, მაგრამ ერთ წელიწადში აზერბაიჯანმა ნარიმან ნარიმანოვის მეთაურობით მიიწაცა საქართველოს ძირძველი ტერიტორია ჰერეთი და ყოლად გაუგებარია ადამიანი, რომელიც ჩვენ სასაუხრებლად მოდიოდა აზერბაიჯანული ჯარით. წაგვართვა ტერიტორია. რა ლოგიკით უნდა იყოს მისი ძეგლები მარნეულსა და თბილისში? მერიან თავრობამ თურმე უფლება დართო მარნეულის მერმა ზაურ დარგალმა ამ ყველა მერთად შეთანხმდნენ ეტყობა და ადამიანი, რომელიც არის ბოლშევიკი, რომელმაც ქართველი ხალხის სისხლი დალია და ქართველი ხალხის სისხლი დაღვარა და რომელმაც რამოდენიმე ათეულ ეპიზოდად დაარბია საქართველო ამ აზერბაიჯანის მხრიდან ამ კონკრეტულად მომავალში მე ოკუპირებულ ტერიტორიებზე, საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებზე, ამ ადამიანის ძეგლის, მისი რეაბილიტაცია, მის სახელის რეაბილიტაცია ხდება. ჩვენ პირველ ყოვლისა მიმართეთ საქართველოს პრემიერ-მინისტრს, რომ ის ძეგლი, რომელიც არის ნარიმან ნარიმანოვის ძეგლის პიროვნების მიმართ, იქნეს დემონტაჟებული, იმიტომ რომ ჩვენ მიგვაჩნია, რომ პიროვნება არ იმსახურებს საქართველოში ძეგლს, იმიტომ რომ მას 1920 წელში აქვს მიღებული და 21 წელში საქართველოს ოკუპაციაში მონაწილეობა, ასევე ხოტაშოვის ბაქოს ოკუპაციაში. ადგილობრივ მოსახლეობამ არ იცის და არ არის გასწორებული, ვინ იყო ეს პიროვნება რეალურად და მათ მიაჩნიათ, რომ ეს არის ძალიან რაღაც დიდი საზოგადო მოღვაწე აზერბაიჯანში.